როგორ ხო? ესე იგი, შეხედე ახლა, ვიმეორებ, რომ მიუ ნოლი არის აი ესეთი ერთობლიობა, მიუ ნოლი და მიუ, რომელიც არის მიუ ნოლ პლუს ეფსილონ დელტა მიუ, არის აი ესეთი ერთობლიობა უკვე. მაშინ ამის შესაბამის დიფერენციალური დატოვება, ხო ხედავთ? ეხლა ამის შესაბამის როგორ რაღაცა წამოვიდე ერთი არ დამნერე. ეხლა ამის შესაბამის დიფერენციალურს ვაწყობ ნახე, აი ეს არის წამოვებული უდრის. F0 პლუს ეფსილონ დელტა R. F0 პლუს ეფსილონ დელტა R. შიგნით ეხლა არგუმენტებს. T V0 პლუს დელტა V აბსოლუტურად იგივეა, რაც აი ამ შემთხვევაში წანაცვლებული შემთხვევას როგორც იღებ და ჰ ოპერატორში V0 პლუს დელტა V იწერება. აი ეს ხო რაც მიუ ნოლ პლუს ეფსილონ დელტა მიუ შესაბამის ამას გულისხმობს. და ამისი არ უნდა ვხსნი, ეს ამის მარჯვენა მხარე არის V0, ეს F0 პირდაპირ ეს აქაც გვეწერა, უბრალოდ ნულის გაკეთება შეიძლება, იმიტომ რომ როცა მიუ ნოლის შესაბამისი გადარევი, აქ წერილი ნულები იქნებოდა და ასე შემდეგ. ესე იგი, აქაც მინდა h, ნამდვილად მინდა h წესრიგი. ეხლა აქამდე დაგვეპირეთ. ამის შემდეგ სიმარტივეში მე მინდა შევაფასო ეს ნაწილი, ანუ დელტა VT. წარმართული კი არა, მხოლოდ ნაწილი. ამისათვის დამხელად აკეთები უნდა გავაკეთო. ეს უნდა აღვნიშნო აი ამას მინუს ეს 10 და ეს ზეთი. ანუ და ვაიმეტო, აი ესე რომ გადმოვწერო, დელტა VT წარმოებული უდრის ა არგუმენტებს ზუსტად შევხედავ, თუ და პრინციპში შემეძლო აქ ჩამეხედა ეფსილონ დელტა მიუზე დამოკიდებული პლუს და ეს აღვნიშნე V აგრეთვე T-ზე და ეფსილონ დელტა მიუზე დამოკიდებული. იცით, მოგეხმარებათ, ეს თქო სახლში მადლობა წაიკითხოთ, ეს აი, ამის შემდეგ ეს განტოლება ჩავწეროთ ეს განტოლება ინტეგრალური ფორმით, ანუ გავინტეგროთ T0 ნულიდან T-მდე. აქ რომ დავწერო ინტეგრალი T0 ნულიდან T-მდე. იქნება VT წარმოებული მინუს VT VT მინუს VT T ნული ნულში, ხო? რადგან წარმოებული ინტეგრალია, ამიტომ პირდაპირ VT მინუს VT ნული ნული რომ იქით გადავიტანო, მაგრამ გავაკეთო უდრის VT ნული ნული. ეს ეწერა, ხო, დელტა VT უბრალოდ ბოდიში. დელტა VT და პლუს ინტეგრალი T ნული ნულიდან T-მდე და აქ ა და C D აქ ხო, მოკლედ D S C. ეს დელტა VT ხო შესაძლოა გვაინტერესებს, მეტი არა. აი, კი, ორივე მხარეზე ვაინტეგროთ T ნული ნულიდან T-მდე. T-მდე, წარმოიდგინეთ ინტეგრალი თითო დელტა VT-ია, ჩაცმა T და T ნული ნული რომ ჩავცვი. ამას მინუს კი. ეხლა ამის შემდეგ. აქედან აქედან გამომდინარეობს ასეთი რაღაც. ესე იგი, ეს ნაკლებია მოდულით, მოდით აქ ეს წამოვწერო, დელტა VS მოდული ნაკლებია. ნაკლები ამიტომ ცალკე ამის მოდულზე დელტა V ეს ნულზე. ამას ვაფასებ ამის მოდულს. ამის მოდული ნაკლებია ამის ინტეგრალი ვერ ამოგვაქვს. უნდა დავამუშავოთ ის ინტეგრალი ჯერ. პლუს და აი ესეთი რაღაც ინტეგრალი T0 ნულიდან T-მდე. პლუს ვაწყობთ მათ ეხა. ვიცი რატო? ახლა რა არსებობს? მე. ავყვები იმას, რაც მე არ მესმის ზუსტად. მეტი რომ არ მესმის, ვფიქრობ, ბატონ სანამ. მოვა. ახლა შეხედეთ. აი რა მოგაწვდით აქ ტემპი არა R2 პლუს დელტა R. მოდულზე გადასვლა. ნაკლები წოლოვა დავწერე ახლა, როცა ჯამის თავსადგა ელემენტების მოდულს ვიღებთ. ესე იგი ამის მოდული ნაკლებია რტული, ცალკე ამის მოდულზე. ის რო ჯამი იყოს. არა.